გამარჯობა თქვენ მეგობრებო. მე ვარ სოფი სააკაშვილი და როგორც იცით ვარ მომღერალი და პლუს ამას როგორც იცით ვარ სტეფანესთან ერთად ბეკვოკალისტი და ხშირად გვაქვს გასვლები აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ გავაკეთო ბლოგები როგორც ჩვენი კონცერტების შესახებ, როგორ მივდივართ, მოგზაურობთ, ვატარებთ კონცერტებს, ასევე სხვადასხვა ვიდეოები გადავიღო სხვადასხვა ბლოგებზე. ეს ჩემი პირველი ვიდეო და სავარაუდოდ ძალიან სასაცილო არ, იმიტომ რომ არ ვიცი რა ვილაპარაკო. ასე რომ თუ მოგეწონებათ შემდეგი ვიდეო, რომელსაც ახლა ნახავთ, დალაიქეთ, გამოიწერეს ჩემი გვერდი და იმედია მოგეწონებათ. Thank you. ეს არის ჩვენი დრამერი ზაზა. მოგესალმე. გამარჯობა. ვაუ, ვაუ, ვაუ. დახტება? ის სპორტის სასახლეა. სპორტის სასახლეა.
2 hours later. One eternity later. ჩამოვედით ძალიან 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 დაღლილი ვარ. Soundcheck-ი გვაქვს პირველ საათზე და მე არ ვიცი აღმოს გვაქვს კონცერტი მსაღამოს არ ამდენიმე საათში. ეხა თუ არ დავისვენი და ფეხები არ გავასწორე შეიძლება მოკვდე. ძალიან დიდი გზა. რამდენი საათია მომდი ვარ? Approximately 10 hours later. 8 საათ ნახევარი მოვდივარ. 9. ძალიან დიდი ხანია. ეს არის ჩვენი ოთახი და ერთი სიტყვით ცოტა ხანს შევხვდებით. Да гадаю, я пора магари. Моемсадет და ეხა მე ვარ კონცერტზე ზუსტად 5 წუთში კონცერტი გვეწყება. დრაივით. კონცერტი დავამთავრეთ და ახლა მოვედით სახლში. ცოტა ხანი დავისვენებთ და ხვალე დილით ისევ თბილისში დავბრუნდებით. დროებით.